главный экзамен, господа. Эхла она гейсау брат и се виртуал ursulebis თემაზე, იმიტომ ეს თემაც აინტერესო და კითხვა არის ასეთი, რომ რომელი სული, ანუ dual ursules-ის შორის, რომელი დгас წინ, ანუ რომელი არის ერთი ნავიჯი წინ და მინდა გითხრათ ესეთი რამე რა, რომ საერთოდ, როდესაც დუალური სულიები ერთმანეთ შეხვდებიან, ორი ვერაცნობიერებს ამას, ანუ პირველ ნახვაზე ორი ამას ვერაცნობიერებს, ის, რომელიც ანუ დუალური სულიდან, რომელიც უფრო ანუ გამცემია, ანუ ადამიან ადამიანiracial სული, რომელიც მეორე სულს მისდევს, ხო? ანუ ერთი გარბის მეორე მისდევს ჩვენ ვიცითეს, ხო? აა რომელიც მისდევს ის არის ერთი ნაბიჯით წინა, აგიხსნით რატომ არის ერთი ნაბიჯით წინ ადამიანი, რომ სული რომელიც თავის მეორე დუალურ სულს მისდევს. აი ნახეთ, უყურეთ, მაღაზიაში გახართ და უცбат თქვენ დაინახეთ პიროვნება. ამ პიროვნებას ეს პიროვნება თქვენს სიახლოვეში ცხოვრობს, ხო? ერთ-ერთ მაგალითს მოგიყვებით, იმიტომ რომ ეს მაგალითი არის უკრსორთ ამ მაგალითს შევეჯახეთ ამ ბოლოს. ხო. აა მაღაზიაში რომელიც პიროვნება დაინახეთ და მანას შეგამშნ्यात. თქვენ ეს ადამიანი პირველად ნახეთ, თუმცა გაქვთ შეგრძნება, რომ ეს ადამიანი პირველად კი არ ნახეთ, რამდენი ხანია ამ ადამიანს იცნობთ. თქვენი სულები მოითხოვენ ერთმანეთ სიტყვების გაცვას ერთმანეთში და ეს ადამიანი გაგესაუბრათ თქვენ. აა ხუთი წუთი ისაუბრეთ და შემდეგ დაქტოvate ამ ადამიანთან და იმ დღიდან ეს ადამიანი თავიდან არ მოგდით. قوم არ მოგდით და დააეჯებთ. Ну ვინ არის? გინდათ გაიგოთ ვინ არის საცხოვრობს, რას აკეთებს და ამ კითხვებს იხართ, როცა სამყარო გიგზავნით სწორედ პასუხებს ამ კითხვებზე, რომ ვინ არის, საიდან არის, საიდან ვიცნობ, რატომ მიმიზი და რატომ არ ამოდის თავიდან, რატომ მეფიქრება სულ მასზე. აი, სული რომელიც ამ პოზიციაშია, რომ გამუდმებით მასზე ფიქრობს, ხომ? ეს სული არის ერთინაბიჯი წი. აა, ეხლა ალბათ კითხვა გაგიჩნდათ, ლოგიკურია, ისიც ფიქრობს თუ არა თქვენზე? ეს სულ თავიდან დუალური შულების შეხეთრის დროს, შესაძლოა თქვენ 24 საათის გამოებას, 24/7-ზე, როგორ არის ამბობთ, 24/7-ზე მასე ფიქრობთ. ის სული ჯერ არ ფიქრობს თქვენზე. იცით რატომ, მეგობრო? იმ იგი იღებს თქვენგან ენერგიას. და ნახეთ მას ჭირდება ეს ენერგია რო განსაცდელმა ძალებმა ასე გადაצვიდეს ადამიანს რომელსაც დუალურ სულს რომელსაც ჭირდება ენერგია მათ შეახვედრებენ შემდეგ ერთი აძლევს მეორე ეს ენერგიას და ესე ნაწილდება ყველაფერი ახლა ნახეთ რა ხდება როდესაც თქვენ 24/7-ზე გეფიქრებათ ამ ადამიანზე და თავიდან არ მოგდით. და პირველ ბართალია გააცნობიერეთ ის რომ რაღაცა არის თქვენ შორის, რაღაც კავშირი, მაგრამ ვერაცნობიერებთ რა კავშირია, რა კავშირია, ხო? აა როგორც კი თქვენს გულში იმოგზაურებთ, მე თქვენ თავში იმოგზაურებთ, რომ რაღაცა შეთანხმებით ამ გულსა და გონების მოგზაურობას ერთმანეთთან და S24-ში წაფიქრით დაკ tỏებთ მასზე. ახლა უკვე ამ ადამიანს ეצება ფიქრი თქვენზე. მიუხვდათ თინა რომ თქვენ მხოლოდ ერთხელ შეხვით ერთმანეთს, ერთხელ ნახეთ და ერთხელ გაცვალეთ სიტყვა, მაგრამ მეგობრებო, მინა გითხათ რომ დუალური სულები ერთი ნახვით ცნობენ ერთმანეთს. სწორედ ეს დუალური სული, რომელიც პირველ შეხwebdriver-ზე დაიწყებს მეორე დუალურ სულზე ფიქს sorted is dualuri suli aris ertinabijit tsin. Da akhedan itsheba mere. Shemdeg devna da dagtseva. Ano uh, negativtualtsazrisit ki ara, es aris bunebrivi. Rodesats shen um, energeias gascem, meore igebs. Orivem rom energia gasces, es ar aris plus minusis tiseba. Khtebit? Ak una ikos ertiplusshi an ertiminusshi. ту один плюсში და მინუსში არ არის მაშინ ეს არ არის დუალური სული. ხო, შესაძლებელია, ეს არის უკვე ტრუპის სული, მაგრამ დუალური სული, ანუ ჩვენ საუბრობთ ახლა დუალურ სულზე. როდესაც დუალური სული ერთმანეთს ნახავს, ერთი გასცემს მეორე იღებს, ერთი იძიდავს მეორეს. ამ შემთხვევაში ერთი უნდა იყოს მინუს ზალაში, მეორე უნდა იყოს პლუს ზალაში. ორივე პლუს ზალაში იქნება ისინი განიზიდავენ ერთმანეთს და ისინი რა თქმა უნდა საერთოდ არიფიქრებენ ერთმანეთს. თუ კი ორივე მინუს ზალაშია, ისინი განიზიდავენ ერთმანეთს და ისინი არიფიქრებენ ერთ განანეთს. აქედან გამომდინარე დუალური სული შედგება სწორედ იქიდან, რომ ერთი გასცემს მეორე იღებს. ა თქვენ ალბათ თქვენთვის უცხო არის ეს და უცნაური არის შეიძლება ზოგი შემთხვევაში აუტანელიც კი არის რომ სულ მასე ფიქრობ და სულ მასე გეფიქრებათ მაგრამ მინდა გითხრათ რომ ეს არის პროცესი და როგორც კი თქვენ ამ პროცეს მიიღებთ როგორც ზრდის პროცეს ამ შემთხვევაში თქვენ მიხვდებით რა იზრდება თქვენში ან თქვენ არ უნდა გაუძალიანდეთ ამ შემთხვევაში და არ უნდა თქოს რაი ან წამლებს მიმართოთ, ან ექიმს მიმართოთ. არიან, ჰარია ძალიან ბევრი, რომელთაგან გული უცემთ სიხშირით, ანუ იმ სიხშირით, რომელსაც არ იცნობდნენ აქამდე და მიდიან ექიმთან. ექიმი უწერს წამლებს და შემდეგ ეს წამლები ან ყოველფერს არეგულირებს, მაგრამ რა გამოდის აქედან? процеსი ირღვევა მეგობრებო. აქედან გამომდინარე, პირდაპირ ექიმთან ნუ გაიქცევთ, როცა როცა შეგიყვარდებათ თვინმე, იმიტომ რომ თქვენ თუ შეგიყვარდებათ თვინმე, ეს არაფერი ამაში უცნაური არ არის. ადმინისტრაცია ეს არის ღთიური და სიყვარული არის ის зала, რომელიც გვამოკმედებს, რომელიც რომელიც დღემდე მოგვიყვანა ხალხო, იცით? ამ სწორედ განა სიყვარული, აი არა მე არ მაქვს ბებხის ტყლაშში როგორც არის ტყლაშში ხეwnა ყოცნა ტყლაშა მტლუში ამაზე არ მაქვს ლაპარაკი მე გეუბნები მე მაქვს სხვა რაღაცაზე საუბარი აქ არის მიჭინურობაზე საუბარი როდესაც შენ აცნობიერებ რომ შენი სული მარტო არ არის შენი სული კიდევ კიდევ სხვა არის შენ აერი ერთი ხვდები ანუ შენ სულ კიდევ სხვა შეირდება ვისთანაც ანიტენება ან განიტვირთება ხდებით? ნახეთ რა შესაქმე, შენ თუ ზედმეტი ენერგია გაქმას მისცემ და ის იღებს და შენი ზედმეტი ენერგია შენ კი არ დაგაზიანებს, უბრალოდ გადაიზრდება პოზიტიურში. ხდებით? რა შესაქმე. ამიტომ ერთი კითხვა დამისვეს, რომ თუ ხალხუბრავობაში ვართო, თქვენი აზრით, ესეიქი განვიკურნებითო? კი და არა, იმიტომ რა მეგობრებო გააჩნია რა წვენით დავდივართ ჩვენ. ჩვენ თუ ამ წვენით დავდივართ მოჭიმული გვაქვს ესე და ჩემი ენერგია მარტო მე მეკუთვნის, ვამბობთ ხო? ეგრე არ გამომა, იმიტომ შენი ენერგია რაც შენია, ის იმას ვერავინ წაგართმევს და რაც შენი არ არის, იმასაც ნუ ეპოტინები ხდები, ის გაეცი, გაეცი, გაეცი და რასაც გასცემ შენია. აი ასეთია, მეგობრებო, სწორედ მე ფრანგესტაოსენში ძალიან საინტერესო ფრაზები გვხვდება, რომელიც ხდიურობისგან არის გამიძინალი, რა თქმა უნდა, სული წვინმის მია დაწერილია და აა დაწერა ეს შოთა რუსთაველმა თუ ვიღაცა სხვა, სულ ერთია. დაიწერა, ესე იგი ჩვენამდე მოვიდა ეს წნოპიერება, ხომ? Авитом, ну, ხო. ხო, რაც რაც შეეხება خافرالوبაში роდესაც дахар ай ნახეთ თქვენ თუ თქვენ თავში გარკვეული ხართ და თქვენ თავში იცნობთ რაღაც დონეზე თქვენ მიხვდებით როცა საჭიროა იქამდე იქნებით იმ ხალხში და როდესაც უკვე თქვენ energetikulat აღარ შეგიძლიათ ან energetikulat დაიღალეთ ესე იგი თქვენ ганешორებით იმ ადგილს ანუ ганечલેვით იმ ადგილს აქედან გამომდინარე თქვენ თავში უნდა იყოთ გარკვეული თუ რა დოზით არის საჭირო თქვენი სადმე ყოფნა თუ თქვენი სადმე ყოფნა უკ გარემოს აზიანებს და თქვენ ამას ვერ გრძნობთ, მაშინ თქვენ ნიშნებს უნდა დააკვირდეთ, ნიშნები მოგეცემათ. თუ კი გარშემომყოფები აგრესიულები გახდნენ თქვენდამი, ესე იგი თქვენ სამყარო, თქვენ სამყარო გეუბნებათ რომ ახლა შენი აქ ყოფნა აღარ არის საჭირო, იმიტომ რომ ენერგეტიკულად გადაიჭირთა, იმდენად გადაიჭირთა ეს სიტუაცია, რომ ახლა შენ ამ ადგილს უნდა გაშორდე. ან წახვიდე დუალურ სულებს სულებშიც ასია. შენ თუ energetikulad ძალიან გადააჭარბებ მასთან ურთიერთობა, იცით როგორ რაღაცა ბურც რო დაარტყავ და გაიສვრი სიხშირეზე, აი იგით რაღაცაა რომ რამ ხელათიც არტყავს შენ ამ დუალურ სულ იმ ხელათი გაშორებენ ხდები. შენ თუ შენ თავში უკვე გარკვე და თავიდან ეგრი არის ბურთაობა იწყება, რა და შენ თუ შენ თავში გაერკვევი უკვე და იცი როგორ აკონტროლო შენი ენერგიები მასთან ურთიერთობაში აქ უკვე აქ უკვე იწყება სხვა ურთიერთობა, ანუ აღარ გაგეკცევა, აღარც აღარც დაშtildeება სამყაროს 가가가შორის, იმიტომ რომ იმიტომ რომ შენ უკვე შენ თავს მართალ შენ უკვე დავითის ვარსკვლავი გაგდაჭერილი შენში და მე ვფიქრობ რომ ჩვენ ყველა უნდა შევძლოთ დავითის ვარსკვლავები და ესე ვარსკვლავებით ვიაროთ, იმიტომ რომ ა წარმოიდგინეთ რომ ხელაზე გაბწკინდება დედამიწა, როდესაც ჩვენ ყველანი ვიქნებით ჩვენს თავებში, ჩვენ თავებში ვიპოვეთ ბალანს, აი ამ დედრი და მამრი ენერგიების და ჩვენ ამ შემთხვევაში ხოლოდ გაბწკინდებით, მეგობრებო, აქედან გამომდინარე ოდი სიყვარულო საქართველოს გაბწკინებული გამახსენეთ საქართველო ძბწინ ძბინვალებს ძალიან ზა დედამიწაზე მთლიანად მსოფლიოში რომ აღწერეს აღწერეს როგორც ჭაობის ხანა საქართველოსი იყო გაბწინების ხანა ეს იყო მე-11 საუკუნე მეგობრებო და ამ შემთხვევაში სწორედ იმ გაბწინების ხანაში დაიწერა ვეფხისტყაოსანი და ვეფხისტყაოსანი ამიტომ არის ძალიან საინტერესო ნაწარმოები იმიტომ რომ რა რაც იმ პერიოდში აისახebo და საზოგადოებაში ის დაიწერა და არავიღაცა მარტო ერთ ადამიანმა ერთ ადამიანს ის წIGN არ დაუწერია მეგობრებო ის დაწერა ანუ მთლიანმა სულმა დაწერა იმ პერიოდის საქართველოსი მყოფის სამეფო კარზე თუ საერო კარზე მყოფის სულის დაწერილი არის ვებხისტყაოსანი რა თქმა უნდა შემდეგ განხორციელდა ერთ ადამიანის მიერ რომელმაც დაწერა ეს ხომ გadmoytana ეს ყველაფერი წერიላት აა აცენა მინდა აცენა მინდა როგორ როგორ არის თქო მმ გულ دخელოვანება აჰა რაცა დამავიწყდა ქართული ბლო და მზესუნძირა ძალიან ჯამსაღი ყოფილა თუ მე მზესუნძირა გონებას გონებამ ახულებას რა შევა ძუწობს ხელს გამარჯობა ნონა როგორ ხარ ეს იყო და ეს ანუ დუალურსულზე უკვე ვილაპარაკეთ რომელია უფრო ერთინაბიჯი წინ ესე ვთქვით დღეს მეც აღარაფერს აღარ დავამატებ იმიტომ რომ საჭირო აღარ არის ხვალ კიდევ სხვა რამეზე ვისაუბრებ ახლა კი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე